Cartul pasolobeze da puznebuli democrația. Gigițele tlișem de cine am de gobru, ganscha de baschide verti naționali parlamentari aketeps. Coblitis majoritaris otar hinki disazrit parlamentis aparatis terobi opoziția sa arunda ucerden mharsi radgan sa cartulos democratis harsi gergerobi ce usabamua. Martla sarse bob stuara cartului democratis idia martol gunci tu es hot erteule bisgamunat comabia temaze sandro acabaze mușa opta. Naționali deputați Sotar Hinikadze azrit cartul realobăși democratiei mimart naklebat momtkhomnebi unda vihot. Rahat sheusabamoba ari ro aparatis romeli me tanamshromlebi tanamshromeli ase ashkarat gamodiodes vtkat umravesobis cinamde parlamentshi. Როგორცაც საქართველოს პარლამენტის კაბინეტებში და კულუარებში ახალ განსხვავებულ ქართულ დემოკრატიაზე დაიწყეს საუბარი. Როგორ თუ არსებობს ეს თემა და თუ არსებობს, რას ნიშნავს ის? Აპარატის წევრები პარლამენტის არ უნდა იყვნენ ოპოზიციის მომხრეები, იმიტომ რომ საქართველოს აი ქართული დემოკრატია არის. აი ამას როგორ უყურებთ? Ნამდვილად არ მგონია რომ საჯარო მოხელეები, ანუ პარლამენტის აპარატის იქნება ეს რომელიმე სხვა საჯარო დაწესებულების თანამშრომლები უნდა იყვნენ პოლიტიკურად რამენაირად შეზღუდული ვინმე სხვიდან. Ქართული დემოკრატია როგორც ეგეთი არსებობს? Არა, ეს არის ზოგადი საერთაშორისო ღირებულებითი სისტემა და ჩვენ ვართ ამ საერთაშორისო ღირებულებითი სისტემის წევრი. Როგორც ჩანს, ქართული დემოკრატიის ფუძემდებელი ოთარ ხინიკაძე უმრავლესობის უმცირესობაშია. Ნაციონალების სახეები დემოკრატიის უნივერსალურობაზე საუბრობენ. Თუმცა სულ ერთი კვირისთვის პარლამენტის ვიცე-სპიკერი, ნაციონალური მოძრაობის ერთ-ერთი ლიდერი გიგი წერეთელი, საჯარო მოხელისთვის ოპოზიციის აქციებზე დასწრების კონსტიტუციით მინიჭებულ უფლებებსა და მორალს შორის განსხვავებებზე საუბრობდა. Კანონით ეს უფლებები არსებობს, მაგრამ არსებობს რაღაც მორალური პრინციპები, არსებობს ეთიკური საკითხები. Გულისხმობა, რომ კაცური კაცობა, ქართველობა მოითხოვს, რომ თუ პარლამენტში ხარ და კომიტეტის თანამშრომელი ხარ, კიდეც უნდა იყო განათლების კომიტეტის თავმჯდომარის პარტიის მომხრე. Აბა როგორ? Აბა ეს კაცი გაჭმევს, გაჭმევს. Კოალიცია ქართული ოცნების წევრი ლევონ ბერძენიშვილი ნაციონალების მოქმედებებში დემოკრატიის ქართველიზაციის ნიშნებს ხედავს. Უმრავლესობის უმრავლესობა ქართული სუვერენული დემოკრატიის არსებობას უარყოფს. Ასე რომ დიდი იმედია პარლამენტის ფასადზე ქართული თვითფრინავის, ტანკის და კომპიუტერის გვერდით საქართველოსი წარმოებული დემოკრატიის რეკლამის ნახვა არ გველის.